Партия ლელოს საქართველოსთვის ისნის მაჟორიტარობის კანდიდატი წინასაარჩევნო კამპანიაში ხელისშეშლის ფაქტებზე საუბრობს. ლანა გალდავა ვიდეომტკიცებულებებს ასაჯაროებს და აცხადებს, რომ ძალოვანი უწყებები ქვეყნის რეალურ საფრთხეებზე ფოკუსირების ნაცვლად ოპოზიციური პარტიების მხარდამჭერების შანტაჟით და დაშინებით არიან დაკავებულნი. ისნის მაჟორიტარობის კანდიდატი სადამკვირვებლო მისიებს დროული რეაგირებისკენ მოუწოდებს. სახელმწიფო უსაფრთხოების საშუალებით ამ ქვეყანაში უკვე ზუნდერები მოძრაობენ და ამიტომაც მე გაწვდით ინფორმაციას, ვინ არიან ეს პირები, გაწვდით მანქანების ნომრებს, საშუების ნომრებს, ამ პირების მოძალადე პოლიციელების სახეებს და მიმართავ გამოძიებას, მიმართავ ყველა სადამკვირვებლო მისიას, რომ საქართველოში არჩევნების გაყალბება უკვე დაწყებულია. ამიტომაც ყველა დასკვნაში, რომლებიც აფასებს წინასაარჩევნო გარემოს, შეიტანეთ ეს ფაქტები, ეს ზონდერჯგუფები და პოლიტიკური პოლიცია, პოლიტიკური სუსი დააბუზდეთ. გვითვალთვალებს, გვაშინებს, ჩვენი პერსონალური მონაცემები მიაქვს.